მომავალი ორი კვირის განმავლობაში ღამის კლუბების საქმიანობა ისე ვიზღუდება, აღნიშნული ინფორმაცია BMG-ს მიაწოდეს. Მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს გაიმართა საკლუბო ბიზნეს წარმომადგენელთან შეხვედრა, რომელსაც ბიზნეს ომბუდსმენის წარმომადგენელიც ესწრებოდა, მოვალეობის შემსრულებელი ნინო კვენეტაძე, მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ასევე ილია დარჩიაშვილი და საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული ოპერაციული შტაბის უფროსი გიორგი ღიბრაძე. ანუკა ჯოხაძე გვირთება შეხვედრის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ანუკა, საღამომშვიდობის. Დღეს გაიმართა შეხვედრა საკლუბო ინდუსტრიის წარმომადგენლებთან, სადაც განხილული იყო ამ ინდუსტრიის ამუშავების საკითხი. Როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მომავალი ორი კვირის განმავლობაში შეზღუდვები კვლავ გაგრძელდება საკლუბო ინდუსტრიაზე. ჩვენი ინფორმაციის გადამოწმება დღეს BMG-მა მთავრობის ადმინისტრაციასთან, სადაც აცხადებენ, რომ საკლუბო ინდუსტრიას მუშაობის უფლება მხოლოდ საახალწლო დღეებში ჰქონდა, ხოლო დღეს მათ შეზღუდვები კვლავ გრძელდება. ასევე შეხვედრაზე ჩვენივე ინფორმაციით განხილული იყო დახმარების პაკეტი, რომელიც ამ ინდუსტრიამ უნდა მიიღოს. ჯერჯერობით კონკრეტული დეტალები კომპენსაციასთან დაკავშირებით უცნობია, თუმცა ჩვენთვის ცნობილია, რომ შესაბამის დოკუმენტ ეკონომიკის სამინისტრო უკვე მუშაობს, ხოლო უფრო მეტი დეტალი საზოგადოებისთვის ცნობილი მომავალ კვირაში გახდება. აქვე ვიტყვი იმას, რომ საკლუბო ინდუსტრიას 22-თვიანი გაჩერების შემდეგ მუშაობის უფლება შესაბამისი დადგენილების საფუძველზე წინა საახალწლო დღეებში მიეცა. ხოლო დღეს, როგორც მთავრობის ადმინისტრაციაში BMG-ს ეუბნებიან, საკლუბო ინდუსტრიის მუშაობა კვლავ შეზღუდულია. Მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო, რომელმაც კლუბებთან დაკავშირებით ბოლო ინფორმაცია მოგვაწოდა. დღეს, როგორც გითხარით, შეხვედრა გაიმართა მთავრობის ადმინისტრაციაში, გარკვეული გადაწყვეტილებები იქნა მიღებული, მათ შორის კლუბების საქმიანობის შეჩერებასთან დაკავშირებით, მათ მხოლოდ ახალ წელს ჰქონდათ უფლება საქმიანობის.